Tabi reterşin uktarız ek lauri erçen nacionaluri mazrabiz cevri arış çöğeni bolos tümari bat adın uktar mogu salma bit madloba gada cemashi monat ile obis tüis. Çalam şu da biz. Modit bir ol bitkos da gisi ol bir sit istoriyastan da kavşire bit romelic misakma ol tüva ve tatka guşin del şemdeg rac Mihil saak aşılma gaak eta gans xade baro mara uytar şem tkoşi ar şey izleba tatakme bap lebit sit is model zeme guşin da dres vismen dis xoades xo gans xade bebs ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები აქედან ბევრი ამბობდა, რომ ეს არის პოლიტიკური საბჭოს გადაწყვეტილება და ასე მარტივად ვერ შეიძლება, თუმცა ნაწილი ამბობდა, რომ მას შემდეგ, რაც ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ აი ოპოზიციას თან ერთად სათადარიგო ვარიანტად განგვეხილა პლებისციტი, შეიცვალა რაღაცები, მაგალითად დააპატიმრეს ნიკა მელია. თქვენ რა შეგიძლიათ გითხრათ ამ თემაზე, რამენაერად მეტი სიცხადე არის დღეს საღამოს, ვიდრე იყო მაგალითად დღეს დილით, ამ საკითხთან დაკავშირებით თქვენს პარტიაში მაგალითად? ისრაელ მე საერთოდ მეჩვენება, რომ რაღაცა პოლიტიკური ხარბორბალა იყო გუშინეს მიხეილ სააკაშვილისთვის პასუხების გაცემა სხვადასხვა პარტიათა წარმომადგენლების მხრიდან. შესაძლოა ზოგიერთ პოლიტიკურ ლიდერს მიაჩნია, რომ აი თუ მიხეილ სააკაშვილს ასეთი გავლენის მქონე ადამიანს გასცემს რაღაც პასუხს, ეს მის პოლიტიკურ რენომეს რამეს შემატებს, მაგრამ მიმაჩნია, რომ საკითხია სავსებით არ გახლავთ ახლა ისეთი სიმწვავის, რომ ასეთი გამოხმაურებები ყოფილიყო, ასეთი რაღაცა ფილიპიკები, გამოსვლები და გუზე ჯიღის ბრაგუნი. მარტივი საკითხი არის, დიახ, პოლიტიკურმა საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება შარშან და იქ იყო ნათქვამი, რომ იმ შემთხვევაში თუ პოლიტიკური, თუ კი ეს პლებისციტის თემა წამოიწევს ჩვენ მომლაპარაკებლებს, ვინც ნაციონალური მოძრაობის სახელით იღებს მონაწილეობას აი ამ მოლაპარაკებებში, შეუძლიათ, რომ ამ თემაზეც ილაპარაკო. და არაფერი ამაში განსაკუთრებული არ არის. ჩვენი პარტიის პოზიცია არის სრულიად ცალსახა. ჩვენ ვითხოვთ ვადამდელ არჩევნებს, უფრო მეტი, თვითონ დოკუმენტშიც, რომელიც გავრცელდა რამდენიმე დღის წინ ბატონ მიშელის მიერ, იქაც ლაპარაკი არის ვადამდელ არჩევნებზე, როგორი იქნება ახლა ამ ვადამდელ არჩევნებამდე მიღწევის გზები. ამას ჩვენ დაგვანახებს პლანად ის პაკეტი, რომელიც იგდევს, ექვსივე პუნქტი ამ პაკეტის. და ამაზე იქნება საუბარი. იმ შემთხვევაში თუ ეს არის საჭირო, პირდაპირ გეუბნებით, რომ მე მიმაჩნია, რომ ახლა თავიდან ჯერ პლებისციტი, მერე შემდეგ ამ პლებისციტის შედეგების შესაბამისად ახალი არჩევნები, ეს ნიშნავს რამდენიმე თვიან გახანგრძლივებულ პოლიტიკურ პროცესს, რომელიც არაფერში არ არგია არც სტაბილურობას და არც ხალხს. ბატონო გზარ, ეს არის მშვიდი გადასვლის, მშვიდი გამოსავლის კრიზისის მშვიდად განმუხტვის გზა. ასე წარმოუდგენია ყოველ შემთხვევაში ბევრს ოპოზიციაში, ვინც ამას ხელი მოაწერა ამ პლებისციტის იდეას როგორც სათადარიგო ვარიანტს, და ასე მიაჩნია ალბათ ბევრს ჩვენს დასავლელ პარტნიორებში, მიაჩნია ის, რომ ჯობს ამ კრიზისიდან რაღაცნაირად მშვიდად გამოვიდეთ და რაღაცა პროგნოზირებადი იყოს მომავალი. გეთანხმებით, თქვენ რა ვარიანტსაც ამბობთ? რადიკალურად არავინ არ ამბობს არაფერს ამ პლებისციტთან დაკავშირებით. ის თქვენ მართალი ბრძანეთ, რომ შეიცვალა დიდწილად მდგომარეობა, ამიტომ თუ ვინმე სურს, რომ მშვიდობაზე იყოს საუბარი და მშვიდობისაკენ გადავდგათ ნაბიჯი, პირველ რიგში უნდა აღმოიფხვრას ის შედეგები, რაც მოიტანა მართლა მეკობრულმა თავდასხმამ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისზე და გატაცებამ ნიკა მელიასი. მეკითხა, გადაიდგმება ნიკა მელიასთან დაკავშირებით, პოლიტიკურ პატიმრებთან დაკავშირებით, შემდეგ გაიხსნება, კიდევ ერთხელ ვამბობ, ბევრი შესაძლებლობა. იქნება ეს პლებისციტი, როგორი იქნება სასამართლო სისტემის მოწყობა, როგორი იქნება საარჩევნო კოდექსის მოდიფიკაცია, ეს დიდწილად იქნება დამოკიდებული იმაზე, რა პოზიციას დავიჭერთ. თუმცა ბატონო გზას კითხვა მინდოდა დამესრულებინა. კი ბატონო, ვიწუნებთ პლებისციტს. შესაძლოა მეც არ მომწონდეს, ბევრს არ მოწონდეს ოპოზიციაში, რაღაცა გაჭიანურებული კიდევ რამდენიმე თვე, შეიძლება ერთი წელიც სავარაუდოდ, პლებისციტის შემდეგ რომ დაინიშნოს დაუშვათ შემოდგომაზე, ალბათ იქნება კითხვა, ვთქვათ, რიგარეში არჩევნების შესახებ გაზაფხულზე მაგალითად, და ანუ ერთ წელიწადში თეორიულად ამვითარებაში შეიძლება იყოს არჩევნები, ხო? რიგარეში არჩევნები მაგალითად 2022 წლის მარტში, თითქოს შორს გოჩვენება, მაგრამ ერთი წელი პრინციპში ძალიან მალე გადის ხოლმე, არც ისე ბევრია. ზოგს ეს დროც ენანება ოცნებისთვის და ურჩევნია, რომ რაც შეიძლება სწრაფად წავიდეს, თუმცა
თავისი ნებით აი ეს მოწმენდილ ცაზე არავინ არ მიდის, ხო? ამისათვის რაღაცა გარემოებები უნდა შეიქმნას, ან ოპოზიციამ იმ ტიპის კრიზისი უნდა შექმნას. დღეს არის კრიზისი, მაგრამ არა იმ ტიპის მართლობის კრიზისი ჯერ არ არის, ანუ მართავს ოცნება და თუნდაც ჩი დადაპირისპირებებიც არ არის ისეთი, რომ თქვა დაიშალოს რაღაცა გუნდი და ვეღარ მართონ მათ, ან ქუჩიდანაც არ არის იმხელა წნეხი. ორი ვარიანტია, მაშინ რაღაცა კეთილინებით უნდა წავიდეს, მოშორდეს, გაგეცალო თქვას, რომ აი წავედი, აღარ მინდა ცხოვრება. პლებისციტი რაღაც სახის შენარჩუნების საშუალებას აძლევს მასაც, რომ მოდი ხალხს კითხოთ, ეს ხვანაირი ჟესტია. ხალბატონო, დაუთმოთ ეხლა პოლიტიკოსებში არის ზოგი ადამიანები, რომელიცაც მიმომხილველობა უფრო იწაცებს, ხო? არა, მე კითხავს ასე დაგისვათ მაშინ. სააკაშვილი რო ამბობს, რომ მინდა ხვალვე წავიდეს ოცნება და თქვენც ამბობთ, რომ გინდათ, რომ ხვალვე წავიდეს ოცნება. რატო ვერ უშვით ხვალვე? ნუ გავამარტივებ, ძალიან გთხოვთ ასე, არ არის დისკუსია ასეთი, რომ ხვალვე წავიდეს, დიახ, ხვალვე ბევრს უნდა რომ წავიდეს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, საქართველოში შეიქმნა მწვავე პოლიტიკური კრიზისი, რომელსაც არ აღიარებდა ქართული ოცნება, მაგრამ მას შემდეგ რაც ეს განცხადება იქნა გაკეთებული როგორც ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, ასევე ევროპელების მხრიდან და ახლა უკვე პრეზიდენტის მხრიდან სიტყვის მხრით, მწვავე პოლიტიკური კრიზისი, ჩვენ ყველა უნდა შევხედოთ რეალობას, რომელიც არის. ეს კრიზისი კიდევ უფრო დამძიმდა მას შემდეგ, რაც თავდაესხა ნაციონალური მოძრაობის ოფისს და გაიწესეს ნიკა მერსრულიად უკანონო. აი ასეთი არის ახლა მდგომარეობა. მათ არ უნდა და არც პლებისციტი და საერთოდ არანაირი შეხვედრა დემოკრატიულ ვითარებაში ქართო ხალხთან, ქართულ ოცნებას აღარ სურს. თქვენ მე მგონი ან ვერ გაიგეთ რა კითხეთ, ან არ გინდათ რომ მიპასუხოთ ჩემ კითხვაზე. ანუ ხელისუფლებები მიდიან ორ შემთხვევაში, როცა ქუჩიდან არის ძალიან დიდი ზეწოლა, ისეთი, რომელსაც უბრალოდ ვეღარ უძლებენ, ძალიან მასშტაბური აქციები და პერმანენტული, ან მხოლოდ დასავლეთის ზეწოლით არავინ არ მიდის, ესე უცებ წავედი, ან როდესაც შიგნიდან სკდება ისე საძალაუფლების პარტია, რომ ვეღარ აკომპლექტებს მაგალითად მთავრობას. არც ერთი ეს გარემოება დღეს არ არის. ჩემი კითხვა, მოდი, ჩამოვაყალიბებ ზუსტად. როდესაც მიხელ სააკაშვილი უწუნებს ოპოზიციას მაგალითად პლებისციტის გადაწყვეტილებას, მან სანაცვლოდ მაშინ თავისი გეგმა უნდა დადოს. რაში გამოიხატება ეს გეგმა? უწუნებს კალატონინო, ყველას ურჩევ, რომ კიდევ ერთხელ მოусმინოს მიხელ სააკაშვილს. ის გამოთქვამს თავის პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ ქართული ოცნება შეეცნება გაიყვანოს დრო, გაიყვანოს თვეები. და ამბობს თავის პოზიციას ამასთან დაკავშირებით. ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ის დიდი პაკეტი, რომელიც არსებობს და რომელზეც ვიწყებთ ახლა საუბარს, მას შემდეგ რაც ქართული ოცნება გამოთქვამს თავის პოზიციას, იქ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, ანუ ვინმეს ეკნება ხელფეხი შეკრული იმისათვის, რომ განიხილოს ყველა გზა არჩევნებამდე მისასვლელად. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ის პოლიტიკური ქარბორბალა, რომელიც ჭიქა წყალში დაატრიალა ზოგმა პოლიტიკურმა ლიდერმა, ხო უბრალოდ არის ღიმილის მომგვრელი, ისევე როგორც მთელი დღის განმავლობაში აი პლებისციტზე მუდმივი ლაპარაკი. გავაკეთებთ ისე, ისეთ გზას დავადგებით, რომელიც უფრო ადრე მიგვიყვანს იმ გადაწყვეტილებებთან, რომელიც ქართულმა ოცნებამ უნდა მიიღოს. ეს განცხადება არ ნიშნავდა იმას, რომ ნაციონალური მოძრაობა, ვთქვათ, შეთანხმების შემთხვევაში თუ ოცნება წამოვიდა პლებისციტზე, იტყვის, რომ არა, ჩვენ ესე არ გვინდა. კატეგორიულად არ მსურს წინასწარ, ამიტომ გითხარით, რომ მან მელიასაც მოუწოდა გადაწყვეტილების მიღებისკენ, როცა ის გამოვა ციხიდან. რას ნიშნავდა? ალბათ მიიღებს მკვეთრ გადაწყვეტილებებსო. იყო ასე ნათქვამი, არავის არაფერი არ მოუწოდებია. ამიტომ კიდევ ერთხელ ხაზგასმითობ, წეღან გამიწყდა საუბარი. მე არ ვარ მიმომხილველი, არ ვარ ჟურნალისტი და საერთოდ ჩვენი მოვალეობა არ არის მით უმეტეს პროგნოზირება რაღაცა მოვლენების, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ერთმანეთთან არ ვსაუბრობ და არ პროგნოზირებ რა როგორ განვითარდება. ჩვენი მტკიცე პოზიცია დღეს გახლავთ ის, რომ ნიკა მელიას გალეშე, მანამ სანამ ნიკა მელია არ წარმართავს მოლაპარაკებებს, აი მოლაპარაკებებს, რომელზეც ახლა არის საუბარი. ნებისმიერ სხვა რამეზე ლაპარაკი ეხლა ნიშნავს უბრალოდ დროის გაყვანას და ხალხის ყურადღების ფუჭად გაფლანგვას. თუნდაც ევროკავშირის საბჭოს ხელმძღვანელი მონაწილეობდეს ამ შეხვედრებში. ხო, ფაქტია, რომ ნიკა მელიას გარეშე დაჯდა ერთხელ უკვე ოპოზიცია მოლაპარაკების მაგიდასთან, თუმცა ამბობდა, რომ არ დაჯდებოდა. არა, არა, როგორ გეკადრებათ, რას ამბობთ? გითხრეს, რომ მობძანდით, გითხრეს, რომ აი ესეთი წინადადებები არსებობს,
ჩვენ უთხარი ჩვენი პოზიცია, ჩვენი წარმომადგენელი გახლდათ აკაკი მინაშვილი, აკო მინაშვილმა ხაზგასმით თქვა, რომ ნიკა მელიას განთავისუფლება არის წინაპირობა იმისათვის, რომ დაიწყოს სრულფასოვანი საუბარი იმ გეგმაზე, რომელიც წარმოგვიდგინა პრეზიდენტმა მიშელმა. ეს იყო სრულიად ცხადად ყველგან ნათქვამი. ასევე მე რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ოპოზიციის სხვა წარმომადგენლებიც კაფეოდ ამბობენ, რომ პოლიტიკური პატიმრების თემა არის ცენტრალური და უმნიშვნელოვანესი იმისათვის, რომ ამოლაპარაკებებს ქონდეს წარმატება. და ახლა ეს წნეხი, რაზეც თქვენ წეღან საუბრობდით, ხო დასავლური წრეხი არის ისეთი, რომ აი ახლა სულ რამდენიმე საათიც კი არ არის გასული, რომ ევროკავშირის საგარეო მინისტრები ქმნიან საგანგებო ჯგუფს კიდევ, სადაც შედიან ბალტიის რესპუბლიკები, ფინეთი, დანია, თუ არ ვცდები, რომელიც შესაძლოა სულ მალე ეწვიოს საქართველოს და განიხილოს საქართველოში კრიზისი. ასე რომ მთელი მსოფლიო, ხედავთ ამერიკის შეერთებული შტატების, რომელსაც ჰქონდა ისედაც ძალიან მაღალი ჩართულობა, კიდევ მზარდ ინტერესს უკანასკნელი საათების განმავლობაში. ეს ნიშნავს, რომ მთელი ცივილიზებული სამყარო ახლა კონცენტრირებული არის, რომ გაყალბებული არჩევნების შედეგები, რამაც გამოიწვია მძიმე პოლიტიკური კრიზისი საქართველოში, იყოს აღმოფხვრილი. და ეს აღმოფხვრილი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, სამართლიანი სისტემის პირობებში, არა გამყალბებლების პირობებში, სამართლიანი არჩევნებით და ხალხისათვის მთავარი სამოქალაქო უფლების დაბრუნების. და ასევე თუ ვინმეს ეცოტავება ხალხი და რამდენჯერმე გავიგონე, რომ აი ამდენი იყო გამოსული თუ იმდენი იყო, ამ ხალხსაც ნახავს თბილისის ქუჩებში. ასე რომ მე ვარ ღმად დარწმუნებული, ჩვენ უნდა ვქონდეს კაფიო პოზიცია. ეს პლებისციტის საკითხი აბსოლუტურად არ გახლავთ, ისეთი საკითხი, რომელზეც ჩვენ ვერ მივახცეთ. ანუ ამოიწურა ინციდენტი, მოდი ასე ვთქვათ, გიგი უგულავამ სხვა წინა ბლოკში, რომ თუ შეიძლება კითხავთ, რომ ის ელაპარაკა სააკაშვილს და შეთანხმდნენ იმაზე, თუ შევჯერდით ასე თქვა, რომ აღარ იქნება დამუნათებაო მათი, ვინც ემხრობა პლებისციტს. არ ვიცი ახლა ამ ლაპარაკის შედეგი რა იყო, სად ვართ ახლა? არა, არ ვიცი ახლა ამ კონკრეტული საუბრის შედეგი რა იყო და რა არა, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზგასმით, აუ მიხეილ სააკაშვილს აქვს თავისი მკაფი ოპოზიცია. სააკაშვილი არის უმთავრესი პოლიტიკური ოპოზიციური პარტიის ყველაზე გავლენიანი ლიდერი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია. ყველაზე გავლენიანი რას ნიშნავს? მე გავიგე, ყველაზე გავლენიანი ნიშნავს იმას, რომელიც 30%-ს აიღებს. ნაკლებ გავლენიანი, რომელიც 1%-ს აიღებს. ოპოზიციური პარტიის ყველაზე გავლენიანი ლიდერი, ანუ ნიკა მელი არ არის გავლენიანი? არა, არ გინდა, არ მაქვს ახლა მიზნად და დავაპირისპირო ვინმეს და ნამდვილად არა, მით უმეტეს რომ ასეთი ერთსულოვნება ახლა რო არის ნაციონალურ მოძრაობაში, დიდი ხანია არ ყოფილა და ეს არის ძალიან კარგი. ნიკა მელია, მიხეილ სააკაშვილის და ყველა ის ადამიანი, რომელიც დღეს ქმნის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ გეს, არის აბსოლუტურად კოორდინირებული ახლა ერთმანეთთან და იღებს ერთობლივ გადაწყვეტილებებს. ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი ნაბიჯები, რაც გადაიდგა. სულისკვეთება მიხეილ სააკაშვილის არის სრულიად გასაგები ყველასათვის. ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, საქმე გვაქვს მატყუარებთან, საქმე გვაქვს ლამის პლანეტარულ აფერისტებთან, ბიძინა ივანიშვილის და მისი გუნდის სახით, და უნდა ვიცოდეთ, რომ ნებისმიერი მათ გადაწყვეტილების უკან შეიძლება იყოს ახალი ტყუილი, როგორც ეს იყო 20 ივნისის შემდეგ. ასევე ქართულ ხალხს არ აქვს იმდენი დრო, რომ წლობით უცადოს ახლა ქართული ოცნება, სალამ ბოლო თეთრამდე არ გამოხრავს საქართველოს ბიუჯეტს და არ გაიტაცებს. იმიტომ რომ ქვეყანა იცლება, თქვენ იცით, რომ 100,000 კაცი დარეგისტრირდა კარტოფილის მთხრელად გერმანიაში და ეს არის ნამდვილი ტრაგედია, ნამდვილი ეროვნული ტრაგედია საქართველოსთვის. მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. ბოლო ერთიანადებას ვიტყვი, ჩვენ მივიღებთ ერთობლივად ისეთ გადაწყვეტილებებს, რომელიც იქნება საჭირო ჩვენი პოლიტიკური გუნდისათვის, მაგრამ უმთავრესია, რომ ეს იქნება საჭირო მთელი ოპოზიციისთვის და რაც კიდევ უფრო უმთავრესია, მთელი ქართული საზოგადოებისათვის და საქართველოს დემოკრატიული მომავლისათვის. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების და ევროპის კავშირის ასეთი ჩართულობა მხოლოდ დაგვამხლოვებს ამ. მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. ნუგზა წიკლაური ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი იყო ჩვენი სტუმარი დღეს.